მოგესალმებით. Ეს დავიკურკეს პროექტია საუბრები სტუდიაში. Მე კი მისი წამყვანი ანი გარდავა გახლავართ. ჩემი თანატამყვანები არიან მარიამ პატურაშვილი და ანი მეტრაველი. ჩვენი დღევანდელი თემაა ორატორული ხელოვნება, რომლის შესახებაც დღეს ისაუბრებს ორატორული ხელოვნების აკადემიის დირექტორი ბატონი დავით ჩომახაშვილი. მოგესალმებით ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა. პირველი კითხვით გადმოვალ. ძალიან საინტერესო ალბათ ყველა ჩვენგანისთვის, რა არის ზოგადად ორატორული ხელოვნება. Პირველ ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს შეკითხვა რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სვამს ამ შეკითხვას და ბევრს აინტერესებს განსაკუთრებით ახალგაზრდობას, მოზარდებს. არასდროს იცნობილი. ხო, კი. ბევრმა არის. ორატორული ხელოვნება, მოდით ცოტა უფრო დავიწყოთ იქიდან. საიდან იღებს საფუძვლებს ორატორული ხელოვნება? Როდის დაიწყო ორატორული ხელოვნების შესწავლა? ორატორული ხელოვნება, რიტორიკა, მჭევრმეტყველება, ეს იცით თქვენ, ეს არის ფაქტურად ერთი და იგივე. Და პირველად ეს ორატორული ხელოვნების შესწავლა ჩვენთვის ცნობილია, რომ 328 წელს საბერძნეთში, ანტიკური ხანაში, კონკრეტულად ათენში, დიდმა ბერძენმა ფილოსოფოსმა პლატონმა დაარსა რიტორიკის სკოლა, რომელსაც ბერძენი მითოლოგიური გმირის აკადემიის საპატიცემულოდ აკადემია დაარქვა. ბუნებრივია, ამ აკადემიაში პრიორიტეტი იყო რიტორიკა, მჭევრმეტყველება და ისწავლებოდა ყველა ამასთან ერთად ყველა ის საგანი, რაც აუცილებელი იყო ადამიანისთვის საზოგადოების წინაშე წარსდგენისთვის. შემდეგ ბუნებრივია, არც ქართველები ჩამოუვარდებოდით და რა თქმა უნდა ჩვენ უამრავი კლასიკური მაგალითი გვაქვს ორატორული ხელოვნების და დაახლოებით მესამე მეექვსე საუკუნეში ერთ-ერთმა ბერძენმა ფილოსოფოსმა, რომლის ნაშრომებიდან ვიცით, რომ კოლხეთში, კონკრეტულად ფაზისში, მოგეხსენებათ, ფაზისი დღევანდელი ფოთის ტერიტორია, ის ამბობს თავის ნაწარმოებში, რომ მან დაამთავრა ფაზისში ორატორული ხელოვნების აკადემია. უფრო კონკრეტულად, მან დაამთავრა კოლხეთის რიტორიკური სკოლა, უმაღლესი სკოლა. ეს შემდეგ არა მარტო მან, არამედ მისმა მამამ. შემდეგ მოდის უამრავი კლასიკური ნიმუშები, როგორც მოგახსენეთ, ვიდრე დღემდე. რა არის ორატორული ხელოვნება? თუ ამას კონკრეტულად გავცემთ პასუხს, ორატორული ხელოვნება ყველა დროს, თუნდაც ანტიკური ხანიდან მოყოლებული, სხვადასხვანაირად ფორმულირდებოდა. ყველა თავისებურად განმარტავდა. ჩვენ დროს, დღეს, ჩვენ განმარტე და ასე ორატორული ხელოვნება, რომ ეს არის გონება, გული და სიტყვა. ანუ გონივრული აზრის გულით ნათქვა. მე მგონი, აქ აბსოლუტურად ყველაფერი ჩანს, ყველა მიმართულება ჩანს და ძალიან მოკლედ და ლაკონურად არის გაცემული პასუხი, თუ რა არის ორატორული ხელოვნება. სრულყოფილი პასუხია. მაგრამ სამართლოს ძალიან ბევრმა არის დღესდღეობით რა არის ორატორული ხელოვნება. და ძალიან წინს, იმიტომ რომ ვისაც ვკითხე, აი ძალიან ცოტა მიცოდა რა იყო. კი ბატონო, ორატორული ხელოვნება არის ის, მაგრამ საკმარისია ვკითხო, თუ რა არის მჭევრმეტყველება, ისიცი. რა თქმა უნდა. Да, а вот это пасус гакце. Ра роль და ფუნქცია აქვს ია ორატორულ ხელოვნებას საზოგადოებაში? ეს საოცარია. უდიდესი. თუნდაც ახლა ჩვენ როცა საუბრობთ, როცა ჩვენ ერთმანეთთან ურთიერთობთ, ეს არის უკვე ორატორული ხელოვნება გარკვეულწილად. ორატორული ხელოვნება თვითონ როგორც ხელოვნება კლასიკური გაგებით ეს არ არის მხოლოდ საუბარი. მხოლოდ ლაპარაკი, ასე რომ ვთქვა. მთავარია რა უნდა ილაპარაკო. ჩვენ როცა ვთქვით, რომ ორატორული ხელოვნება ეს არის გონება, პირველ ყოვლისა
აზრი უნდა ჩამოყალიბდეს კონებაში. უნდა მოხდეს აზრის ფორმულირება. უნდა დაალაგდეს. ერთ-ერთი მშობელი ასე მეუბნებოდა, რომ ვიცი თო ბატონო დავითო, ჩემს ვაჟსო, ჩემი ვაჟიო დაულაგებლად საუბრობსო. ხდება ხოლმე, ზოგადად არის ხოლმე ასეთი შემთხვევებიც და ბუნებრივია ვუპასუხე, რომ ვიცი ლექსიკასთან დაკავშირებული. დაულაგებლად, კი. და ვუპასუხე და ვფიქრობ, რომ მართლაც ესე სწორი პასუხი გავეცი, რომ დაალაგებულ გონებაში დაალაგებული სიტყვა გამოდის, ითქმება. ამიტომ არ არის დაულაგებელი სიტყვა, არ არსებობს. არსებობს დაალაგებული გონება და შემდეგ მოდის დაალაგებული სიტყვა. ოღონდ რა თქმა უნდა ეს სიტყვა უნდა იყოს გულით ნათქვა. და რამდენად ეხმარება ადამიანს წინსვლაში ორატორული ხელოვნება? უდიდესი მნიშვნელობა, უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ისევ მოგიყვანთ ერთ მაგალითს. როდესაც ასეთი იდეა ჩამოყალიბდა ჩვენ აკადემიური საბჭო, როდესაც შეიქმნა იდეა ჩამოყალიბდა და დაიწყეთ მუშაობა ამ იდეის განხორციელებაზე. გავედი ხალხში და მაინტერესებდა სხვადასხვა პროფესიის ადამიანების აზრი, თუ რა არის ორატორული ხელოვნება და რამდენად საჭიროა ორატორული ხელოვნება. ერთ-ერთი სკოლის ბუნებრივი ამას ვერ ვიტყვი, ერთ-ერთი სკოლის პედაგოგს შევხვდი სკოლასთან და ვკითხე. იცით რა, ორატორული ხელოვნების აკადემია დაარსდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ეს საჭირო, არის თუ არა? და პასუხი იყო ასეთი. იცით რას გეტყვით, ჩემო ბატონო? ამ ბავშვებს არაფერი არ აინტერესებთ გარდა იმისა, როგორ იშოვონ ფული. საოცარია იმაშია საქმე, გასაგებია ამ პედაგოგის დამოკიდებულება, ეს ცალკე თემაა. მაგრამ მე ამ შემთხვევაში უფრო სხვა რამეს მივაქცევდი ყურადღებას. ყველაფრისთვის არის საჭირო ეს ხელოვნება, გამოყენება მისი. უბრალოდ ხელოვნებაც არ დავარქვა, დავარქვათ უბრალოდ საუბარი. უნდა იცოდე როგორი საუბრო, ვისთან ისაუბრო და ეს არის წარმატების, ეს არის იარაღი, საკუთარი შენი იარაღი, როგორ წარსდგე, როგორ მოიხმარო და რამდენად გამოიმარჯვებ ამა თუ იმ საუბარში. რამდენად მიაღწევ შედეგს. ეს ალბათ ჩვენთვისაც სასიამოვნო არის, რაც გამართულად საუბრობ, არამხოლოდ სხვის დასანახად. რა თქმა უნდა, ორატორული ხელოვნება პირველ ყოვლისა ეს არის როგორ მეტყველება, იმიტომ რომ მეტყველების გარეშე წარმოუდგენელ, მე ხლა უკვე გადავდივარ უკვე ასე პროფესიულ, ასე ვთქვათ, საგნების შესწავლაზე. მეტყველება აუცილებელი უნდა იცოდე. და პირველ ყოვლისა მეტყველების გარდა კიდევ ერთხელ ვიტყვე, რომ პირველ ყოვლისა აუცილებლად უნდა იცნობდეს საკუთარ თავს. თუ საკუთარი თავი არ იცი, იმასაც ვერ მიხვდები, განამხოლოდ რას ლაპარაკობ, რა გინდა რომ თქვა და მე ლაპარაკაზე გააგებინო საზოგადოება, რა თქმა უნდა, გააგებინო საზოგადოებას რა გინდა, ეს უნდა იცოდე. და რომ გააგებინო საზოგადოებას რა გინდა, შენ უნდა იცოდე რისი შესაძლებლობები გაქვს. და ამდენად ძალიან გვეხმარება ჩვენ ფსიქოლოგია, საგანი ფსიქოლოგია, რომელსაც ვასწავლეთ აკადემიაში. ასევე მნიშვნელოვანია მეტყველება, ასევე მნიშვნელოვანია ისტორია, რომელიც ეს აუცილებელია და უნდა იცოდე. უბრალოდ საზოგადოების წინაშე წარსდგები, მათ შესაძლოა ლიდერი ხდები თუ კარგად ასს მიაწვდით კარგი იდეას და კარგად დაიწყებ ლაპარაკს. დაწუნდებიან შენს სისტორეში მაგაზრის და სრულად მიუღებელიც რომ იყოს მათთვის, უკვენაუნდა დაგეთანხმებიან. თან ისე უნდა ისაუბრო საკუთარ თავში დარწმუნებული ხარ და კიდე რა თქვა, სისტორეში და სიმართლეში. მოდი ასე შევთანხმებ. იმიტომ რომ გულით უნდა იყოს ეს ყველაფერი ნათქვამი, უნდა გჯეროდეს შენ, უნდა გწამდეს შენ და რა სიმართლე, რომ ეს სიმართლეა. ოღონდ ესე არა, რომ მაგალითად ჰიტლერსაც წამდა და სჯეროდა, რომ ის კარგ საქმეს აკეთებდა, მაგრამ ასე არა. და ზუსტად ამიტომ არის, რომ აკადემიაში და ზოგადად ადამიანი უნდა იზრდებოდეს ზნეობრივ სივრცეში, ვითარდებოდეს. გააჩნია, თუ მას არ აქვს ის სივრცე, უბრალოდ რა სივრცეც აქვს, ისეთი გამოდის იმ სივრციდან საზოგადოებაში. ეს იქნება ოჯახი, ეს იქნება სკოლა, ეს იქნება ნებისმიერი ურთიერთობა, ნებისმიერი. ამიტომ ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი ყველაფერთან ერთად არის ის, სად იზრდები, რას როგორ სივრცეში იზრდები. და აუცილებელია იყოს ზნეობრივი სივრცე. ზნეობრივი სივრცე გაკრავდეს, გაარსდა, ცხოვრობდე და მოღვაწეობდე
აი აქ. ასე კარგურატორს მოთხოვება ყველა საკითხში კარგად გარკვეული იყოს. კი, რა თქმა უნდა, მოეთხოვება ყველა საკითხში კარგად გარკვეული იყოს, მაგრამ იმ საკითხში, რა თქმა უნდა, ზოგადი განათლება აუცილებელია, მაგრამ რა განათლება, რა პროფესიისაც არ უნდა იყოს. ნებისმიერ საკითხზე უნდა შეძლოს. შეძლოს საუბარი. აზროვნება და საუბარი. დღეს მოგეხსენება ცოტა ამ ხრით ცოტა პრობლემა გვქონდა. უჭირს, ხო, იმიტომ რომ ჩამოყალიბება უჭირთ ახალ განსაკუთრებით ახალგაზრდობას თქვენად გაწყინოთ. განსაკუთრებით და არა მარტო ახალგაზრდობას სამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ კომპიუტერიზაციამ მიაჯაჭვა ხალხი და მეტყველება და კომუნიკაცია და ერთმანეთთან ურთიერთობის საშუალება აღარ არის. არა და 21 საუკუნე, ეს არის კომუნიკაციების და ურთიერთობის საუკუნე. ამის გარეშე წარმოუდგენელი იქნება ყოფითი ცხოვრება. გესმენთ. თუმცა დღეს საინტერესო თემა გვაქვს. ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს ალბათ ამა თუ იმ სფეროსა თუ დარგში და ალბათ ორატორულ ხელოვნებაშიც რამე პრობლემები მოიპოვება. აი ქართულ საზოგადოებაში ორატორი პრობლემები უმეტესად რა პრობლემებია რა სახის? პრობლემები ჩემო ძირფასებო პრობლემები არის ზოგადად როგორც მოგახსენეთ აზრის ფორმულირებაში. მეტყველებაში. დიახ. და რაც ყველაზე სამწუხაროა, ალბათ ეს პრობლემები ეხება არა მარტო კონკრეტულ პიროვნებებს, არამედ ისეთ ადამიანებს, ისეთი პროფესიის ადამიანებს, როგორიცებიც არიან ჟურნალისტები, როგორებიც არიან პედაგოგები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი მაგალითისთვის მე გეტყვით როგორ შემოიჭრა, ასე ვთქვათ, რამოდენიმე წლის წინ და რატომღაც ახლა დამკვიდრდა, მაგრამ ეს მე არ მგონია დიდხანს იყოს საზოგადოებაში. აი მაგალითად მახვილების დაულაგებლობა, ქართული არასწორი მახვილები ქართულ მეტყველებაში, ქართულ სიტყვაში. მაგალითისთვის აი ასე ვთქვით, დღეს ჩვენ სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ. მე მიხვდით, ხო? დიახ. და მე ხაზი გავუსვი ამ ჩემს სიტყვა, ამ მაგალითს ხაზს უსვამ. ეს პრობლემა არის მთლიანად საზოგადოებაში. რა პრობლემაა? მამანი და მამანი იტყვის რა მოხდა, არაუშავს. მაგრამ სიტუაცია უფრო რთულად არის. წარმოიდგინეთ, როდესაც ჩამოყალიბებულია ისე, რომ შენ როცა საუბრობ, შენ ხომ უნდა გააგებინო ადამიანს რისი თქმა გინდა. შენ ხომ უნდა ის სიტყვები, რომელიც სიტყვაც მნიშვნელოვანია შენთვის, რომ ის გადასცეს საზოგადოებას და მოსაუბრეს თუნდაც და ის მიხვდეს. ზუსტად იქ უნდა გააკეთო მახვილი და აქცენტი. და არა ბოლოში. იმ სიტყვას ფარავენ უმეტეს შემთხვევაში. და იმ სიტყვას ფარავენ და გადადის ბოლო მარცვალზე მახვილი, თუ სიტყვა თუ წინადადებაა ბოლო სიტყვაზე, თუ სიტყვა ბოლო მარცვალზე. და ეს რა თქმა უნდა ვერ გამოაქვს აზრი და ვერ ხდება ამით შენ რისი თქმა გინდოდა ზოგადად სიტყვას წინადადებას კი ამბობ, მაგრამ აი ხას არ უსვამ იმას, რაც საჭიროა და რაც მთავარია, რაც მთავარი აზრია, მთავარი სიტყვა. აი ამდენად გაცხადეთ, რა არის ანუ ამ პრობლემების აი წარმოქმნილი მიზეზი? ალბათ საიდან გონებრივი ანუ არასულ მიზეზი ეს ჩვეულებრივი ამბავია. მე მოგახსენებთ, რომ გახსოვს ალბათ ეპოქა ილია ჭავჭავაძის ეპოქა, რომელიც თავის დროზე ისიც ტირო და თითქმის საზოგადოება ქართულად აღარ მეტყველებდა და ამისთვის იბრძოდა, რასაც აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, სიტყვით იბრძოდა ილია ჭავჭავაძე, რომ არ დაკარგულიყო ქართული და არა მარტო ილია ჭავჭავაძე, ბევრი მისი თანამედროვე. და აი ზუსტად ის და შემდეგ ნენელა ეს დაალაგდა იმ ადამიანების საშუალებით და იმ ადამიანების მეოხებით, რომლებსაც ხელეწიფებოდათ, რომ სწორი მიმართულებით წაეყვანა და სორგზაზე ისევ დაებრუნებინათ ქართული მეტყველება. ამ შემთხვევაშიც ასეა, არიან ადამიანები, რომლებიც ცდილობენ, მოღვაწეობენ, რომ ისევ დაალაგდეს, ისევ გასუფთავდეს და ისევ გალამაზდეს ჩვენი ქართული ენა, რა თქმა უნდა, როგორიც იყო. კი, აი ეს მახვილები ზუსტად ეს არის შემოტანილი სიტყვები, რომელიც ჩვენს ქართულ მეტყველებაში
არასასურველია, არაორგანულია. არასასიამოვნოა და ამას დიდხანს არ მიიღებს ქართული საზოგადოება და ქართული მეტყველება. კიდევ რა მოეთხოვება კარგ ორატორს? მოგეხსენებათ, რომ არსებობს მჭერმეტყველების რამოდენიმე მიმართულება. ეს არის პოლიტიკური მიმართულება, აკადემიური მიმართულება, სასამართლო მიმართულება, სამხედრო მიმართულება, საზეიმო მიმართულება. აი ეს მიმართულებები განსაზღვრავს ზუსტად ადამიანის პროფესიის დახვეწას. პოლიტიკური მიმართულება, პოლიტიკური მჭერმეტყველება. ეს ვიცით, რომ პოლიტიკური მჭერმეტყველებას სათავეს იღებს პირველი საუკუნიდან ქართულ ისტორიაში. როცა ჩვენ გვაქვს კლასიკური ნიმუში ორატორული ხელოვნების, როცა ფარსმან პირველმა 30-იან 60-იან წლებში პირველ საუკუნეში მან წარმოთქვა ჯარის წინ სიტყვა. და მას შემდეგ მოდის და მოვი, რა დღირს აიეტის და ფარტაზის გუბაზ მეფის პერიოდის დიდი ორატორები, რომლებსაც დამთავრებული ჰქონდათ ზუსტად ფაზიში ორატორული რიტორიკის უმაღლესი სკოლა. ასევე წარმოგიდგენიათ ალბათ ისიც, რომ ჩვენ დროში, ჩვენ პერიოდში პოლიტიკოსებმა ფაქტიურად სამწუხაროდ და არა მარტო პოლიტიკოსებმა დაკარგეს ადამიანებთან და ადამიანებთან ურთიერთობის სწორი და ნორმალური ფორმები. გადადიან ლანძღვაგინებაზე, გადადიან მუშტიკრივზე, როცა ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი უამრავი ფრაზა, ციტატა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რითიც შეიძლება მოაგვარო ის საკითხი. მაგრამ არაგია რა აქვს სამწუხაროდ. ამაშია საქმე. აი ეს განათლება არის საჭირო ზუსტად, რაც მოგცემს, რა თქმა უნდა, რაც მოგცემს საშუალებას, რომ შენ მუშტის მაგივრად შენ უთხრა სიტყვა და ისეთი სიტყვა, რომელიც შენთვის იქნება შენთვის, რა თქმა უნდა, იქნება ისევე სასამართლოს, სასამართლო მჭერმეტყველებაში აუცილებელია, ეს ჭირდება მოსამართლეებს, ჭირდებათ ადვოკატებს. ამ შემთხვევაშიც არაჩვეულებრივად შეიძლება გამოიყენონ ადამიანებმა და პროფესიონალებმა. მოკლედ, ყველა პროფესიას ჭირდება ეს მიმართულება, ეს ხელოვნება. ჩვენ ჩამოვთვალეთ მიმართულებები და აი ამ მიმართულებებიდან გამომდინარე ვცდილობთ ჩვენთან აკადემიაში, რომ ჩვენ ვასწავლოთ ზოგადად, რომლებიც შემდეგ გამოიყენებენ ნებისმიერ პროფესიაში აი იმ ცოდნას, რომელსაც ჩვენთან მიიღებენ. აი რამდენად საჭიროა თქვენი აზრით ორატორული ხელოვნების ცოდნა საზოგადოებისთვის საერთოდ, არამატო რა კონკრეტულ პროფესიაში, არამედ ერთმანეთში ლაპარაკისას? რა თქმა უნდა, ერთმანეთში. ანუ ეს და სუფრაზე სიტყვის გამოსვლა. რა თქმა უნდა, ზუსტად აი ტრაპესთან, ტრაპესთან ყოფნის დროს ძალიან კარგია და სასიამოვნოა, როცა ეს სხვათაშორის შედის საზეიმო მჭერმეტყველების ერთ-ერთი მიმართულება. რა თქმა უნდა, როცა ის კარგად საუბრობს, როცა იყენებს მრავალ ციტატას, ამბობს ლექსს, ამბობს სასიამოვნო ფრაზებს და ასე შემდეგ. მაგალითად, განვითარების ზონის მაჩვენებელი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. სამწუხაროდ ცოტა ყავს ეგეთ ამის საქართველოში. ალბათ ასე მედია გამოსწორდება. რასაკნები ისწავლება ორატორული ხელოვნების აკადემიაში და თუ შეგიძლია პედაგოგების შესახებაც? კი ბატონო, კი ბატონო. ჩვენთან ისწავლება მეტყველება და ასწავლის ქალბატონი ელდინო საღარაძე. ჩვენთან ისწავლება ფსიქოლოგია, ასწავლის ქალბატონი ნანა ჩაჩუა ფსიქოლოგიას. საინტერესო. ისტორია ბატონი ვალერი ვაშეკიძე ასწავლის და ორატორული ხელოვნება, როგორც თეორია, ისე პრაქტიკა თქვენი მონაბორჩი. ასე ამ ზანდი. და რა პროფესიას იძლევა ორატორული ხელოვნების აკადემია? აი ამაშია საქმე. ჩვენ ესე გავიარე და ახლავეთ, ხო, რა პროფესიას იძლევა? კი, გვეუბნებიან და გვეკითხებიან თუ რა პროფესიას იძლევა თქვენი აკადემია. ჩვენი პროფესიაში ძალიან საჭიროა. კი ბატონო, ჩვენი აკადემია იძლევა განათლებას და ცოდნას. ძალიან მოკლე პასუხი მაქვს, რომელიც გამოადგება ნებისმიერ პროფესიას ადამიანს. რა საქმეა ისწავლებო ეგენი? ალბათ ცხოვრებაში ნებისმიერ პროფესიაში თავარი წამყვანი. რა თქმა უნდა, უბრალოდ ურთიერთობა, ოჯახში ურთიერთობა, მეგობრებთან ურთიერთობა, კოლექტივური ურთიერთობა, ნებისმიერთან, ნებისმიერი კომუნიკაცია, ნებისმიერი ურთიერთობა, ნებისმიერი დამოკიდებულება, აბსოლუტურად. თუ ადამიანი შეუძლია კარგად და გამართულად ლაპარაკდეს სასიამოვნო მოსასმენის, ყველგან დაპატიჟებენ, ასე ვთქვათ. ყველგან მისაღებია. დიახ, ნამდვილად. ყველგან მისაღებია და სასიამოვნოდ მისაღებია. ასე რა უნდა ილაპარაკოს და როგორ? რა თქმა უნდა, ეს უნიშნელოვანესია, უნდა იცოდე რა თქვა.
ხნა უნდა იცოდე რა თქვა. ძალიან დიდი მადლობა მოწმე. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვა და ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ გვეყოლეთ. ნახვამდის. მადლობა თქვენ.